საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დიდ ბრიტანეთში ვიზიტს განაგრძობს. დავით ბაქრაძე დღეს ბრიტანეთის პარლამენტის თავდაცვისა და საგარეო საქმეთა კომიტეტების თავმჯდომარეებს შეხვდა. ქართული დელეგაცია ლონდონში სამდღიანი სამუშაო ვიზიტით იმყოფება, რომლის მთავარი მიზანიც ბრიტანელი კოლეგებისთვის ოკუპირებული ტერიტორიებიდან მომავალი საფრთხის გაცნობაა. შეხვედრები გაიმართა ბრიტანულ და საქართველოს პარლამენტებს შორის არსებული მეგობრობის ჯგუფის წევრებთან და ლიბერალ დემოკრატიული პარტიის საპარლამენტო ჯგუფის თავმჯდომარე დევიდ ჰილთან. რუსეთის საკითხის გარდა შეხვედრებზე ბრიტანეთისა და საქართველოს შორის ვაჭრობის ბუნვის გაზრდასა და პირდაპირი ფრენის არსებობის აუცილებლობაზეც იყო საუბარი. საუბარი იყო საქართველოს არსებულ უსაფრთხოების პრობლემებზე, იმაზე თუ რა წვლილი შეაქვს საქართველოს საერთაშორისო უსაფრთხოების უზრუნველყოფაში და ძალიან დეტალურად ვისაუბრეთ ქართულ-რუსული ურთიერთობების პრობლემატიკაზე. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები დეტალურად იყვნენ ინფორმირებული იმაზე, თუ რა უსაფრთხოების პრობლემებს უქმნის საქართველოს რუსეთი, რა პრობლემას წარმოადგენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე მათი უკანონო ყოფნა. ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოს ურთიერთობებზე როგორც დასავლეთთან, ისე მის მეზობლებთან. განსაკუთრებით კი რუსეთთან. საუბარი შეეხო რუსეთის სამხედრო ძალების მიერ საქართველოს ტერიტორიის დატოვების საკითხს. რუსეთის სამხედრო ძალები საქართველოს ტერიტორიაზე უკანონოდ იმყოფებიან. ისი უფლებაც მათ არ აქვთ, თუმცა ამის მიუხედავად რუსეთი ამტკიცებს, რომ მან ყველა ხელმოწერილი ვალდებულებაში ასრულა. Suggesting. It's a very high level Georgian საქართველოს პარლამენტის დელეგაცია მაღალი დონის შეხვედრები გამართა, მათ შორის იყო შეხვედრა საგარეო საქმეთა მინისტრთან, ასევე ბრიტანეთის პრემიერ მინისტრ დევიდ კემერონთანაც, რომელმაც პარლამენტის წინაშე განაცხადა, რომ რუსეთში ვიზიტის დროს პუტინთან და მედვედევთან შეხვედრისას ის საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების საკითხს ამოჭრის. ვფიქრობ, დღეს საჭირო კონტაქტები დამყარდა.